ერთობლივი საერთაშორისო პროექტებისა და ღონისძიებების განხორციელების მიზნით აჭარის კულტურის სამინისტროსა და ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. დოკუმენტი, რომელსაც ხელი აჭარის კულტურის მინისტრმა და ბსუ-ს რექტორმა მოაწერეს, კონფერენციების, ერთობლივი კვლევების, სემინარების ორგანიზებას გულისხმობს. თანამშრომლობა ასევე საგანმანათლებლო და სამეცნიერო ლიტერატურის გაცვლა-გაზიარებას ითვალისწინებს. მხარეები ერთობლივი საზაფხულო სკოლებისა და აქტივობების ორგანიზებაზეც შეთანხმდნენ და აღნიშნეს, რომ მემორანდუმის ფარგლებში დაგეგმილი აქტივობები სტუდენტებს კულტურის მიმართულებით მათი იდეების განხორციელებისთვის დამატებით შესაძლებლობებს გაუჩენს. ეს არის პირველი მემორანდუმი, რომელიც აჭარის კულტურის სამინისტრომ დადო უნივერსიტეტთან და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან ნაყოფიერი მუშაობა და ამ მემორანდუმის ფარგლებში შესაძლებელია ძალიან ბევრი კარგი იდეის განხორციელება. ჩვენ ვფიქრობთ, რომ უფრო მეტი კოორდინაციით შევძლებთ, რომ ახალგაზრდების, ასე ვთქვათ, უფრო მეტი ჩართულობა იყოს ხელოვნებაში, ყველა მიმართულებით. ჩვენ გამოვიყენებთ და მოვიწვევთ და რა თქმა უნდა ისეთ სპეციალისტებს, რომლებიც იქნებიან ახალგაზრდებისთვის საინტერესო. დღეს გავაფორმეთ მემორანდუმი აჭარის კულტურის სამინისტროსთან, სადაც მოცემულია ყველა ის მიმართულება, სადაც შეგვიძლია ჩვენ თანამშრომლობა, როგორც ახალგაზრდობის განვითარების მიმართულებით, ასევე აკადემიური მიმართულებით. ჩვენ უკვე ჩამოვაყალიბეთ გარკვეული გეგმა, თუ როგორ ვითანამშრომლობთ კულტურის სამინისტროსთან, რა მიმართულებები დავგეგმოთ, ეს იქნება უცხოეთთან ურთიერთობები, თუ ეს იქნება კულტურის სფეროში სხვადასხვა ღონისძიებების გამართვა.